Партия თავისუფალი საქართველო კოალიცია ქართულოცნებას მოუწოდებს ხელი არ მოაწეროს პარტიათა ქცევის დეკლარაციას. Პარტიაში აცხადებენ, რომ ხელისუფლების მიერ შემოთავაზებული თამაშის წესები გაღალბების შემდეგ ოპოზიციის პროტესტის პრევენციასა და დასავლეთის თვალში უკანონო პროცესების ლეგიტიმაციას ისახავს მიზნად. თავისუფალი საქართველო კოალიცია ქართულოცნებას მასობრივი საპროტესტო აქციების ორგანიზებისგან, ხოლო ყველა რეალურ ოპოზიციურ პარტიას ამ აქციებში მონაწილეობისგან მოუწოდებს. Партия თავისუფალი საქართველო მოუწოდებს ქართულოცნებას, რომ გაემიჯნოს ბოკერიას დეკლარაციას, რომლის ერთადერთ მიზანსაც წარმოადგენს ოპოზიციის პროტესტის პრევენცია არჩევნების გაღალბების შემდეგ და დასავლეთში ლეგიტიმაცია აქ მიმდინარე უკანონო პროცესების. Ნაცვლად ამისა, პარტია თვლის, რომ უნდა დაიწყოს მწვავე საპროტესტო აქციები, სადაც თავისუფალი საქართველო აუცილებლად მიიღებს მონაწილეობას.